Sahero Gangashi signalis că ismis mteli Ucrainis mashtabit tavdapirvelad is Kievshi gaisma, shemdeg ki kveqnis sva teritoriebsets gavrtselda. Gavrtselebuli informatsiit Gangashi Belarusis teritoriidan rusuli moerishe titprinavis aprenas ukavshirdeba, rats shekhva aghmosavletis frontis khas. Ukrainelebma Limanis da Avdeevkis mimartulebit Rusetis shetevebis mogerieba shetzles. Genshtabis tsnobit Rusetis armia agdzelebs Ierishs, Bakhmutze da did danekarksas ganitsdis. Kupianskis, Zaporozhyes da Khersonis mimartulebit okupantebi tavdatsvit pozitsiashi rchebian. Cazul dragamis განმავლობაში რუსმა ჯარისკაცებმა 5 სარაკეტო დარტყმა მეიტანეს ქალაქ კონსტანტინოვკაზე, სამოქალაქო ობიექტებზე, ასევე რუსეთის ავიაციამ 13-ჯერ დაბომბა უკრაინის ტერიტორია. Რუსი ჯარისკაცები განაგრძობენ შეტევას სატანკო საარტილერიო შერაღებიდან და ნაღმთორცნებიდან. Ღამით სუმის ოლქს 200-ჯერ გაუხსნეს ცეცხლი. Რუსეთი ემზადება აგრესიის ახალი ტალღისთვის იმ ძალებით, რომელთა მობილიზაციაც შეუძლია. Ახლა ოკუპანტები ზეწოლას ახდენენ ბახმუტზე, უხლედარზე და სხვა მიმართულებებზე. Მათ სურთ ამ ზეწოლის გაზრდა იმისთვის, რომ აგრესია შეცდომად არ აღიარონ, რუსეთის ხელმძღვანელობას სურს მეტი ხალხი და ტექნიკა გადაისროლოს ბრძოლის ველზე. Ამიტომ ჩვენ ყველამ თავისუფალ სამყაროში უნდა მოახდინოთ თანამშრომლობის კოორდინაცია, რათა რუსეთის ახალ დანაშაულებრივ ქმედებებს წინ აღუდგეთ.